წვანე და ეკომეგობრული პროდუქტი და წვანე შეფუთვა. Სოციალური საწარმო 7 არ ნარჩენებისგან 60-ს მოდურ ჩანთებსა და სხვა აქსესუარებს აწარმოებს. კომპანიის მიზანი გარემოზე მავნეზე მოქმედებისა და ნარჩენების შემცირება. ასევე საწარმო ორიენტირებულია სოციალური მეწარმეობის ხელშეწყობაზე, წარმოების გაფართოებასა და განვითარებაზეც. Სოციალური საწარმოს მიღწევებსა და გეგმებზე 7 არის დამფუძნებელი მარი ბენდელიანი. ისაუბრებს ის პირდაპირ ეთერში გვიერთდება. მოგესალმებით მარი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა რომ მომიწვიეთ. Ари, დავიწყოთ იმით, რომ ჩვენს მაყურებელს ესეთი უფრო ფართო წარმოდგენა შეექმნას თქვენ საწარმოზე. როდის გაჩნდა იდეა, რამდენი ხანია რაც ბაზარზე ხართ და ამ დროისთვის მასშტაბებზეც რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, რამდენი მომხმარებელი ყავთ და ვინ არიან ისინი? Ჩვენი სოციალური საწარმოს იდეა, როგორც თქვენ უკვე ახსენეთ, არის გარემოს დაცვითი სოციალური საწარმო და მთავარი მიზანი მაინც არის ნარჩენების მართვა, ასე ვთქვათ, მათი შემცირება და ორიენტირებული ვართ ამ მიმართულებით. ამ ეტაპზე ჩვენ სოციალურ საწარმოს აქვს ერთი სახელოსნო, თუმცა მომავალში გვინდა რომ ქონდეს სხვადასხვა სახელოსნოები და არა მარტო სოციალურები მუშაობთ, არამედ ავეჯის აღდგენაზეც, ელექტრომოწყობილობებზე და ასე შემდეგ. Თუ რა შეიძლება როდის გაჩნდა მისი შექმნის იდეა, ასე ყველაფერმა ერთად თავი მოიყარა პანდემიის დროს. 2020 წლის აგვისტოში და მაშინ ჩაეყარა საფუძველი, თუმცა ეს სხვადასხვა კომპონენტები ამ სოციალური საწარმოს რაც გვინდა რომ განვახორციელოთ, გაჩნდა ბევრად ადრე, ვიდრე სოციალური საწარმო გაჩნდებოდა სხვადასხვა პრაქტიკების ნახვის შემდეგ. ეს იქნება ონლაინ თუ პირისპირ სხვადასხვა ქვეყნებში ვიზიტის დროს ძალიან მომწონდა ხოლმე იმ პრაქტიკების ნახვა, როგორ მართავენ სხვადასხვა ქვეყანაში ნარჩენებს და ყოველთვის შურდა რომ ჩვენ ქვეყანაში ესეთი ნარჩენების მართვის სისტემა არისო. აი ბიზნეს თვალსაზრისით რომ შევხედოთ, მარი, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მომგებიანია იყოთ მწვანე პროდუქტის შემქმნელები? Та რამდენად მომგებიანი ასეთი ბიზნესის კეთება ჩვენს რეალობაში? ჩვენს პირობებში ამ ეტაპზე ცოტა მეტი, ასე ვთქვათ, ძალისხმევა სჭირდება ამ ყველაფერს, ვიდრე მაგალითად ტრადიციული პროდუქტის შექმნას. იქიდან გამომდინარე, რომ მაგალითად ევროკავშირის ქვეყნებში, როდესაც პროდუქტს აქვს წარწერა, რომ ეს არის მწვანე შეფუთვა, ან ეკო შეფუთვა, ან არის დამზადებული გადამუშავების გზით, ან upcycling როგორც არის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ხო ხელახლა გამოყენების გზით, მას უკვე დამატებითი ღირებულება ემატება და თუ ის რაღაც სხვა პროდუქტთან შედარებით 50 ცენტით ან 1 ევროთი მეტი ღირს მომხმარებლისთვის, მაინც ის არის, როგორ გითხრათ, ანუ პრესტიჟული, ხო? სიამოვნებით ყიდულობს, თუნდაც მეტი დანახარჯისთვის მზად არის, მოკლედ რომ ასე ვთქვა გაიღოს. რა ჩვენთან ეს ნაკლებად არის. ესეთი შემთხვევაში საინტერესოა. ზაობა, ასე ვთქვათ, მომხმარებლისგან. ამიტომ ვცდილობთ, რომ ეს რთული პროცესი, რაც არის დაკავშირებული ამ გადამუშავებასთან და ხალხო გამოყენებასთან, რა თქმა უნდა, ზრდის ფასს, მაგრამ ჩვენ მაინც ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ესეთი კონკურენტული ფასი გავუწიოთ იგივე პროდუქტსაც, რასაც ჩვენ ვქვინავთ, ეს აქსესუარი იქნება, ეს ჩანთა იქნება, თუ სხვა რამე ნივთი. თქვენ აღნიშნეთ, ახსენეთ, რომ ფილი არის გახსნა არის თქვენს სურვილების ჩამონათვალში, ეს მხოლოდ სურვილია, იდეა თუ რაიმე კონკრეტული ნაბიჯი უკვე გადაგმული და ამ მიმართულებით. დღესვე ესე გადავწყვიტეთ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენი სოციალური საწარმო 7 არის, იქნება დიდი, რაღაცა ძველ ყოფილ, ასე ვთქვათ, ქარხანაში ან ძველ მიწებულში, უფუნქციო, ასე ვთქვათ, შენობაში, სადაც იქნება გადანაწილებული, ასე ვთქვათ, ეს სახელოსნოები, ეს მოქმედი სახელოსნოც აუცილებლად იქ იქნება, იქნება სხვა სახელოსნოებიც, როგორც ახსენენ, ნულოვანი ნარჩენის მაღაზია, ვქნება შეკრების, ასე ვთქვათ, სივრცე კრეატიული მწვანე იდეების ხელშესაწყობად და შეიძლება ნულოვანი ნარჩენების კაფეც მოვახერხოთ და ბევრი ისეთი კომპონენტი არსებობს, რომელიც გსურს, რომ ამ შენობას მოვარკოთ. ეს გრძელვადიანი შენობაზე იქნება. ეს გრძელვადიანი იდეა. გრძელვადიანი სტრატეგია ასეთი არის, თუმცა მიმდინარეობს მოლაპარაკება, ასე ვთქვათ, რამდენიმე ქალაქის, ასე ვთქვათ, ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან, რომ ასეთი შენობის მოპოვება, რა თქმა უნდა, უფასოდ მოახერხოთ, მაგრამ უფასო ეს არ ნიშნავს ჩუქებას, ეს იქნება ორგანიზაციების სახელზე, რომლებიც სიკეთეს მოუტანენ ისევ იმ თემს, სადაც ეს ძველი შენობა დგას. ამ სტრატეგიით, მარი, გაქვთ თუ არა ვადები გაწერილი, რომ როდისთვის გინდათ აი ეს ჩამონათვალი, რაც გააცანი ჩვენს მაყურებელს, რომ სისრულეში მოიყვანოთ?
تی اخراج کنند چون چونی وعده بیگواه بس میرد که ما به خوابه میده روشنو بایی خواستون سایی سالیان رتولی سکمه یاده قویل تو ارچه ارتو ارسود با تلی سازو کتابه با ایگی به سخال خون خرده جرا ایکنه با ارتشوری سو تو بیزنس ارسود با اینوستیتیه بیچاده بیز گرشه ام ایدهیز کن خرسلو بید ارمو اتکنه Մոգնիլ է բիվարդա սամ խուտիցիլիանի ասետ պատակի ուլիք էտ մապովաց. Կոյնի շեպաս է բամային Ես դու արիքն է դաբալանս է բուլի, պինանս է բիտասետ կոտվան է իդևի, արոմատաբ է լիքն է բախոսվովորը։ Արոմատաբ է բիսուրով մարի։ Վելո դեպիրոմ ուկ է ծելս կարկովուլի նաբիջեպիտք ու ենի ստրատեգիս մի մարդուլեպիտ գադ